გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მინდა სამადლობელი ვიდეო ჩავწერო ტრადიციულად. შეხედეთ, აი ეს არის 2027 წლამდე არსებული კალენდარი, სადაც არის მთვარის კალენდარი, დაბნელებები, წელიწადის ბორბალი, ზოდიაქოს ნიშნები და ასე შემდეგ. ეს მაჩუქა ჩემმა მეგობარმა მარიამ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას ესეთი ძვირფასი საჩუქრისთვის. შეხედეთ რამხელა არის ფიზიკურად კადრში ვერ ვწვდევ. აქ არის სტიქიური კუთხით დატვირთვა, შეხედეთ თითოეული მათგანი, თითოეულ თვესთან დაკავშირებით არის გარკვეული სახის ენერგიები, თითოეული დატვირთვა სიმბოლიზმის კუთხით ფიზიკურად თუ შევძელი ეხლა რომ გავხსნა ეს, აი შეხედეთ რა ლამაზი არის, შეხედეთ. თითოეულ მათგანზე წერია სად, რომელი პლანეტაში არის, რომელ ზოდიაქოს ნიშანში არის მზის დაბნელება და ასე შემდეგ. ძალიან ლამაზი არის ფენიქსი, ჩემი სიმბოლო, რაც მთავარი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას ესეთი ძვირფასი და საყვარელი საჩუქრისთვის. ასევე, რაც მაჩუქა, ეს არის დასტა, ეს არ არის კონკრეტულად ტაროს დასტა, ეს არის მეტაფორული კარტები, რომლებიც არის 50 კარტიანი და აუცილებლად ამის, ასე ვთქვათ, ამით გაშლასაც აუცილებლად გავაკეთებ. გაჩვენებთ ეხლა შიგნიდან როგორი არის, ულამაზესი არის. მოდით ვნახოთ შიგნიდან როგორი არის, ძალიან მაგარი ხარისხის არის. თან შეხედეთ თავისი წიგნი მოსდევს, სადაც განმარტებები წერია და რაც მთავარი არის, პირდაპირ ფერადი კარტები არის და არ არის შავ-თეთრი. ძალიან ისეთი არის სპეციფიური არის და კარგი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კიდევ და კიდევ მას, კიდევ ერთხელ ასებული ძვირფასი საჩუქრისთვის. შეხედეთ როგორი არის. ამასაც გავხსნი და აუცილებლად შიგნიდან გაჩვენებთ ეს კელტური სიმბოლო, რა თქმა უნდა, დრუიდების სიმბოლო. უფრო სწორად ძალიან ისეთი არის. კარგი არის, მოიცადეთ, გაჩვენებთ. შეხედეთ, ულამაზესი სურათები არის ამ სამაინით იწყება, რა თქმა უნდა, ეგრეთ წოდებული ჰელოუინის დღესასწაულით. შეხედეთ, როგორი ლამაზი სურათები არის, შეხედეთ. ბორბალი. ძალიან თავისებური არის, ძალიან სპეციფიური არის. ძირითადად ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, ვიკანურ ტრადიციებზე დაფუძნებული, ესე ვთქვათ, სლავური ენერგიები არის პირდაპირ, ხო? საკმაოდ ძლიერი არის, საკმაოდ თავისებური არის და ძალიან დიდი მადლობა ესეთი ძვირფასი საჩუქრისთვის, რომ გამახარა და გამიკეთა ესეთი ძვირფასი საჩუქარი და რაღა თქმა უნდა, შეხედეთ, ეს არის თითოეული პრაქტიკოსისთვის მნიშვნელოვანი არის სანთლები და მით უმეტეს თუ ეს არის ცვილი სანთლები. ეს არის სხვადასხვა ფერის ცვილი სანთლები, უმაღლესი ხარისხის. ძალიან მაგარი სუნი აქვს, ისეთი ძლიერი და ისეთი გამყოლი და ისეთი მაგარი სუნი აქვს, ეს არის თაფლის სანთლები სხვადასხვა ფერის. სხვადასხვა პრაქტიკებისთვის, სხვადასხვა წმენდებისთვის, რიტუალებისთვის და ასე შემდეგ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მას ასეთი ძვირფასი საჩუქრისთვის, ჩემი გახარებისთვის და მადლიერი ვარ იმისთვის, რომ ხართ ჩემთან, მადლიერი ხართ იმისთვის, რომ ხართ ჩემი მაყურებლები, მიყვარხართ სულ ყველანი, მაძლიერებთ და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩემთან ერთად. ნახვამდის.